ჩვენ შეიძლება არასოდეს არ შეგვშინებია სერიოზულად, სწორედ აი ამ კუთხით, რომ ისი შეიძლება დაიღუპო, ისი შეიძლება მარადისობაში აი ეს დაგემართოს. და ისე შეიძლება შენ დაგემართოს ეს. არასოდეს სერიოზულად არ შეგვშინებია. ამას თავის მიზეზები აქვს კიდე, ამ ჯოჯოხეთის განცდა, რომელიც ჩვენში არის, უღმერთობა, ის ბოლომდე შეიძლება არ განგვიცდია, თეორიულად კი არა, ლოგიკურად კი არა, მეხვედრილობით კი არა, რეალური განცდით. ხო და როცა ადამიანი აი ეს მდგომარეობა აქვს და შეშინდება და დასაბამი კიდევ ვიმეორებ, სიბრძნის არის შიში ღვთისა, რომელიც მერე უნდა გადაიზარდოს აუცილებლად ღვთისადმი სიყვარულში, აი ეს შიში, რომელიც გაიძულებს, რომ არ მოვეშვათ, არ მოვდუნდეთ, გულარხიანობას არ მივეცეთ, ყოველი დღე იყოს ძალიან ძვირფასი. მეტსაც გეტყვით, ყოველი დღე კი არა, ყოველი წუთი და წამი ძალიან ძვირფასი უნდა იყოს. აი ამ კუთხით გამოსაყენებელი, დასაკარგავი დრო არა გაქვს. სულ მუდამ ფორმაში ხარ, მუდამ ქმედებაში ხარ, ღვთის შემოქმედებით ძიებაში ხარ, სულ გულანთებული ხარ, სულ გულმხურვალე ხარ, სულ იმედით აღსავსე ხარ, სულ ცოცხალი ხარ. სულ ცოცხალი ხარ. არასოდეს არა ხარ მოდუნებული, მოშვებული, აი მე აღარ შემიძლია და რაღაც გამორიცხულია. ქრისტიანი არის ცეცხლივით. ესეთი ადამიანი გარშემო მყოფთათვისაც საოცარი სტიმულია. ასეთ ადამიანს ღმერთი მუდმივად ანიჭებს სიხარულს, იმედთან შეზავებულს. ოღონ ესეთი ადამიანი ცალკე რო რჩება ღმერთთან, გლოვარებს, იმიტომ რომ ხედავს, რომ ეს ყველაფერი რაც არის ღვთისგან არის და თავისი არაფერი არ არის ამაში და თვითონ კიდევ გულს ვერ უხსნის ღმერთს და გრძნობს, რომ დრო გადის და გლოვარებს. ეშინია ღმერთი არ დაკარგოს.